Et ça, c'est une pizza souli. Très chouette, avec les bandes, trois nails. Là, c'est à la table, on va Ама жобот бошебот дес идеу ано ахал класиго როგორ დაგვიდით ხალხო აბა ნახოთ ჩი და მოდით გავხდეთ მოდი აბა ამოვალაგოთ ბავშვებოთ კლარწები დავალაგოთ მაგიდაზე პარტი არის სასოიანი და ფერადია დავალაგოთ და მერე ბავშვებს ვასწავლოთ ფერები კლარწების მიხედვით და ასოების უთხრათ და ნახეთ ცხოველების ახატია კლარწები და უთხრათ ბავშვებს რა ცხოველები ახალია ზე. არა, ალექსანდრე, ჯოხები იმიტომ ყლართ რომ სავარაუდოდ გაუბეროთ. გაუბეროთ ყლართ. ხო, აბა? აბა, ალექსანდრე, ეს რა ფერია? კუინ. არა, ეს არის ლურჯი და ბლუ. ეს რა ცხოველია? დელფინი. სწორია, ბავშვებო, ეს არის დელფინი. შემდეგი არის ეს. აბა, ალექსანდრე, ეს რა ფერია? ლელო. და რა ცხოველია ხატია? კუ. სწორია. აბა, ეს რა ფერია? თეთრი. სწორია და ეს რა ფერია? სწორია. აი ესეთი. ეს რა ფერია? კვი. სწორია. მწვანე. და რა ხატია? ზებლა. სწორია. ეს რა არის, რომელი ფერია? კვი. სწორია და რა ხატია? კუ. სწორია. ეს რა ფერია? სწორია და რა ხატია? ბეგემოტი. სწორია. ეს რა ფერია? გუი. არა, ეს არის ლურჯი. და რა ხატია? დათვი. ეს რა ფერია? საფეროსფერი. და ეს რა ცხოველია? დელფინი. ეს რა ფერია? ლურჯი. მუქი ლურჯი. და რა ხატია? ყურცვიტა. ეს რა ფერია? pink. არა, ეს არის იესამის ფერი და რა ხატია? ბახს როგ ესეთი? არა, მედუზა არის. მედუზა. ეს რა ფერია? გვი. არა, ეს არის სკვითელი, ღია სკვითელი და რა ხატია? წია. სწორია. ეს რა ფერია? ვარსკვლავი. სწორია და რა ხატია? დინოზავრი. კარგი. ახლა ბავშვებო, ამოვიღოთ. ვიცა მოკლედ. მე პურცხვიტებს აუჟებ. და მოდი ბავშვებო, ეს ჩვენ გვხვდეს ფორმები, მარწყვი და ეკელა და გავუკეთეთ ფორმები. მეც გავუკეთებ. მეც გავხსენი ახლა. ისე გავუკეთოთ. მე არ მაქვს ესა. გავუკეთე. აი ჩვენ გამოგვივი და მარცხი განსა დაშლილია. მე ხა მაგარი რამე. ახლა გავაკეთებ ეს ფერი. ეს ავიღოთ ლურჯი. ლურჯი. და მივცეთ ფორმა. მომიცეთ. აი ეს ფორმა მივცეთ. აბა ნატალი, სადოთ გაბერვა შევძლებთ? მოდით. აბა სადოთ გაბერვა? იგრაფერი ესამის. ეს არის იესამის ფერი და გავა. აბა სადოთ. ცოტა
ნატალი, აბა დაურგვალოთ. მეგონი დაურგვალება უნდა, ხო? კი, დაურგვალება. დავამგვალოთ. აბა ეგრე იმას სადე გაბერვა, თუ გამოვა? მე ხან ახლა დიდი გამოდი. არ გამოდის? არა, ღრული გამოვიდა მხოლოდ. აბა ალექსანდრე შეიძლება. მეორე მომი მე არ გამომივიდა და მე შე გამომივიდა. არა უშავს, კარგით. ხე ხა, დავაწყე. რა გამოყავს ალექსანდრე, პეპელა არის? გორი კარგი პეპელა, ხო მე გავაკეთებ პეპელას, ხო ალექსანდრე? პეპელა არ გამომივიდა. აბა მოდი ბავშვებო ეხლა ვცადოთ წყლარწის კოშკი. აბა კუბიკები ერთმანეთს დავალაგოთ და თუ შეძლოთ დავაშენოთ. აგარია ლარტეს მიგამია. აბა მოდი ბავშვებო, ვცადოთ ახლა აბა მთლიანად ერთ სიმაღლეზე დავალაგოთ, აბა თუ შევძლებთ და ავაშენოთ, ისე რომ არ გადმოგვიყირავდეს. მოდი. აი ნაკლარი თეთრი, მე მე იყოს. დადეთ. ეს. და ფერებიც თქვათ, ხო? რა ფერებსდეთ? ეს არის ყვითელი. ეს არის სტაფილოსფერი. არ ვიჩქაროთ, არ ვიჩქაროთ, რომ არ დაგვეგრეს. ეს არის ლურჯი. ეს არის ფეფო. ელა თხილად. ეს არის ყვითელი. ელა თხილად. ყვითელი მოკეყები. ეს არის ლურჯი. გაუშვით, აბა გაუშვით თუ გაშეწე. დაგვეგრა. აბა აბა ცადოთ, ცადოთ უნდა ავაშენოთ. ორი ორსაც გავაკეთებთ და არა არა ერთით ვცადოთ აბა ბავშვებო თუ გამოგვივა უნდა შევძლოთ. ხერას ვაკეთებ ხა? აი ესე დავალაგოთ. მე ამას ვაკეთებ. ოდი არის ესე დავალაგო. მე ანკოლ. მიდი მიდი აბა თუ შევძლოთ თუ ავაშენებთ. ნელა თხილად. ეს არის დაფილოსფერი. 3 4 რაცა გვერდზე იხრება. 4 5 და 6. წავიდა. გადმოგვივარდა. ეხლა კოსკი ავასენოთ, მოდი. საინტერესო კოსკი მაგარი. მე სხვა კოსკს ვასენებ. აი ესე წავასენებ. მე პატარას ვასენებ და არა დიდს. აი ესე დავწერე. მე მინდა პეპელა რომ გამოვიდეს და აი ესე დავწერე. აი მოდი. მე მარწყვი. ჩემი კოშკიც აშენდა. ეხლა ისინი დავუდოთ ხეთი მოდი. აბა ბავშვებო, დავამშვიდობოთ ახლა ბავშვებს. ნახვამდის ბავშვებო და მე გპირდებით რომ შემდეგ ვიდეოშიც ვიდეოსაც გადავიღებ, სადაც მე ვიქნები. დიდი მადლობა, მოიწონეთ ჩვენ ვიდეო და დალაიქეთ. ნახვამდის. კაკა ბავშვებო. კარგად. კარგად კი დაარაიქე და მე ჩაგვიწელეთ არხი და გადაიღეთ ვენთან.